ჩემი ისტორია თეგეტაში და ზოგადად ავტო ინდუსტრიაში დაიწყო ზუსტად 10 წლის წინ. ჯერ კიდევ მაშინ როდესაც სულ 7-8 თანამშრომელი მუშაობდა ჰოლდინგში. შემდგომ იყო 4 სხვადასხვა პოზიციის ცვლილება, მათ შორის თეგეტ აკადემიის ხელმძღვანელობა და დღეს ჩვენ უკვე 3000-ნი ვართ და მე ამ 3000 ადამიანის ორგანიზაციული განვითარების მართვა მაქვს ჩაბარებული. ჩემთვის თეგეტა ჰოლდინგის ორგანიზაციული განვითარების დირექტორის პოზიცია ძალიან საპასუხისმგებლოა, ძალიან დიდი პატივია და ამასთანავე არის შესაძლებლობა იზრუნო იმ 3000 ადამიანის განვითარებაზე, რომლებიც ამ უდიდეს კორპორაციას ქმნიან. მრავალფეროვნება, თანასწორობა, ინკლუზიურობა, თანამშრომელთა კეთილდღეობაზე ზრუნვა, ახალგაზრდების მხარდაჭერა და განძლიერება, ეს იმ პრიორიტეტების მცირე ჩამონათვალია, რომელსაც ეფუძნება თეგეტა ჰოლდინგის ადამიანური კაპიტალის მართვის პოლიტიკა. ჩვენი მიზანია შექმნათ გარემო, სადაც თანამშრომლებს უხარიათ მათ საყვარელ და საინტერესო საქმის კეთება. ჩვენ ფიქრობთ, რომ პროფესიას არ აქვს გენდერი. ქალი მექანიკოსები ყავს როგორც მსუბუქი, ასევე სატვირთო ავტომობილების მმართველებით. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ განსაკუთრებით უსმენთ ლიდერშიპში ქალების რაოდენობის ზრდაზე და ჩვენთან ქალები მართავენ ფილიალებს, არიან ჯგუფის უფროსები, კაპიტალების ხელმძღვანელები, ასევე პრემიუმ საავტომობილო ბრენდების დირექტორები და ჩემთვის ეს ძალიან საამაყოა. ჰოლდინგის ღირებულებებთან და პრინციპებთან თანხვედრა არის ის, რამაც რეალურად ამდენი წელია თეგეტას ერთგული გამხადა. ხედავ, რომ კომპანიის მთავარ ღირებულებას წარმოადგენს თანამშრომელი და ეს კიდევ უფრო მეტ მოტივაციას მატებს, რომ გუნდთან ერთად ბოლომდე დავიხარჯო და ვაკეთო ჩემთვის ძალიან საყვარელი და ძალიან ღირებული საქმე.